იცი მაგარი ქუთაისელი ერთი ახალგაზრდა ორი ფეხბურთელი წავიდნენ კიბრზე სათამაშოდ. გვარც არ დავასახელებ. რა ცნობილი მამისშვილები არიან ორივე რა, ყოფილი ფეხბურთელები და ერთი ერთ გუნდშია, მეორე მეორე გუნდშია რა. კვიპროს. კვიპროსზე, ხო. ნუ მოკლედ ესე ხდება, რომ ერთი სულ თამაშობს, ერთი არ თამაშობს რა. და იმ თამაშის მერე შაბათკვირაზე ღე ერქვა ამ ქვე არის, რა შვები როგორ ახარ, რა ვიცი ვითამაშეთ მოვიგეთ შენ რა ქენი. ბიჭო არ მათამაშა ამის დედა რა, არ ათამაშებს რა, და აგინებს ამ ტრენერს რა. გავიდა კიდე ერთი კვირა, კიდე ამან ითამაშა, აი ეს შესაბამისად უყვება ამ თამაშზე, შევედი, მოვატყუე, გოლი შევაგდე, ემოციებით არის, ეს უსმენს, შენ რა ქენი, არ მათამაშა. კიდე ერთი კვირა გავიდა, ჩვეულებრივი იმითი, რა ქვია, რუტინა ხო, რა, ყოველ კვირა ეს თამაშობს, უყვება, ეს ჭუმად არის გაწყალი, აგინებს ამას და გავიდა ერთი ოთხი დღე. და ნუ ჩვეულებრივი ამბავია, საღამოს მოვიდნენ, ურეკავს ეს და რა ქენით მოვიგეთ, მაგრა ვითამაშე, თქვენ რა ქენითო და არ მათამაშა და ეს მაიმუნი ეუბნება მეორე. ბიჭო, შეიხედე კონტრაქტში იქნება მარტო ვარჯიშები გიწევთ.